Co ta chanic mají tam jinet? A džíma nie bych jaké hned a buchy nebych a chudit. Kamar džoba, kamar džoba, i čo ani jste mluvit za koncertou epopejs mosat obat. Me da poraši se vakavart, jste mu nadaukrat, jste už gupmi a lajt sa nertat. Magram sva. Isto plus one fest. Isto plus one festival ze magram sva še nobaši. Kine gzalta sakhche. Na ze segi a chon mgra tsim gra ham hoy mama shika dam. Samtsukhare. Didi, a vis shesnulebit? Tarkan. Tarkan nu gutam. Hoy mama shika dam, shika dam. Hoy mama shika dam, shika dam. Didi tarkan shesnulebit ta dres. Vis sodit ron tken mokhvitodit da mogimzadet. ახალი უკრაინული სიმღერა. აბა გიორგი, როგორ წვირეპეტიციეთ? Tiž mi napiš menu la tiž, ma naštav talaši, rapa šike rapa, tu prašaný panta. A je სიმღერა მოგიმზადეთ. Георги, თქვენ რა გასულეთ? Георги, მორიდებული ბიჭია, წქვენია რაღაც რაღაცების, ერიდება. Hoj mama šika tam ešte mdek, tak oni sem ta armia, ga as magda misi, Facebooki tchuari šetajú bych ovel dhe, ovel gami, ovel tus. Korpusi skarre biscín, chtebian, chvavi lep šuknian, šokoladis bamban erkeps, tarkanis gamo enebul sacu lep sacki, da ratkma unda panžetan, Сиква, сухсен да серендеп сумгериан. Каучереб. 24 часის რეჟიმში. ნათალია და გვიდა სტორი. სულ მალე დაიწყება! სულ მალე დაიწყება, მართალია. სულ მალე. და რა დაიწყება? Plus One-ის მორიგი ფესტივალი. Metal ფესტივალი. აი რა გინდა ბრა? ეხა სხვა ვარიანტი ჩავთოთ. ეხა მეორე სერია. დიახ, გამარჯობა. ჩვენ ვართ ჯგუფი PI-ი. ჩვენ ჯგუფია Light-ი, მე დასარტყამისტო მეძე დამკვრელი პიროვნება ვარ. ჩემი სახელი არის თამას ბორგოძე. ეს არის ვოკალური ინსტრუმენტალური ანსამბლის ხემძღვანელი. ხემძღვანელი. ბატონი. გუბაზა. ჯორჯაძე. რომელიც თავის მხრივ საინტერესო საღამოს შემოგთავაზებთ. დიახ, გვაქვს რამოდენიმე ახალი კომპოზიცია, რომელიც ჯერ ჩვენ არ მოუსმენია, მაგრამ დადგება დრო, სულ რაღაც რამოდენიმე წამში და მსმენელი ამ ახალ კომპოზიციებს სამწუხაროდ იგრძნობს. მოისმენს სამწუხაროდ ამ ახალ შეისის ხორცებს. რატო რაზე არის სიმღერა? სიმღერა არის ძირითადად სანის. ბატონო უღირს საქციელებს. ზედათ არის ჩემს უღირს საქციელებს ეს სიმღერა. ტექსტიც პრიად აქტუალურია. ქართულ, ინგლისურ, სპარსულ, არაბულ, პაკისტანურ, ტაილანდურ ენაზე არის. რამოდენიმე კუპლეტი არის, კუპლეტები სხვადასხვა ენებზე არის. გვინდოდა რომ მულტი ნაციონალური სიმღერა. ხო, შეღებილი. რატო ხარ შეღებილი? რა შეღებილი ვარ? მართ შეღებილი ვარ? აა შევიღებეთ სპეციალურად ამ ფესტივალისთვის შევიღებეთ. მოდი რა გიხოცები გიშოვეთ. ჯადოსნური თოკებიც გიშოვეთ. რა ხდება რატო ზო? და ახლა მინდა ჩვენი მზერა გადავიტანოთ ჩვენი მეფისკენ. ეს არის ჩვენი პია. მოგესალმებით. მეფე ჯაბა. მოგესალმებით. რა, რამე ვთქვა? ჯაბა მეფე არის? რა უნდა გითხრათ? დედის ყვალი ფესტივალია კი არა და ისე ძალიან მაგარი ფესტივალია. მაგარ საუნდზე შეუბერავთ. ამ ყველაფერს უკან უდგა ძალიან მაგარი სტუდია, Fresh Fish Records-ი, რომელიც ამ ყველაფერს რაღაც პონჩი ემაშვება, აფორმებს და კაი არის, კაი მოკლედ. 127-მდე დაიწყოთ და დაიწყება კონცერტი. ვითვლით ყველა ერთად. 1 ინტერნეტი გავიყვანეთ ამას წინათ, ხოთაშორის პირველი რაც დაიჭირეთ ინტერნეტით იყო თქვენი ტელევიზია. ძალიან მიყვარს, უყურებ დღე და ღამე.